კარგი რა, Porsche, კარგი რა. 25-იან Taycan-ზე მე მგონი აღარ უნდა გიწევდეს კაბელით დაკავშირება ტელეფონის, რომ CarPlay გახსნა. თუ ყველა ტექნოლოგიას გვთავაზობთ და ყველა ინოვაციას მანქანაში ტენით, მოაყარეთ რა მაგ. მოკლედ, როგორც არ უნდა იყოს, ჩვენ დავაყენეთ ჩვენი ადაპტერი და ზეიდეალურად მუშაობს. მოხმარებელი საოცრად ბედნიერია და თან ვისაუბრეთ იმ თემაზე, რომ სანამ ვიღაც Temu-ს 10 ლარიანი ადაპტერის თავის ავტომობილს აფუჭებს, ჩვენთან ნებისმიერ პროდუქტზე 3 თვიანი გარანტია მოქმედებს. ასე რომ სანამ რამის გამოწერას დავაპირებ, შეინახე ეს ვიდეო, რომ სხვაში არ აგერიოთ. შეიძლება ყველას 25-იანი მანქანა არ გვყავს, მაგრამ ჩვენ აქტივაციებსაც ვაკეთებთ და თუ შენ ავტომობილს არ გააჩნია CarPlay, შეგვიძლია უბრალოდ გავააქტიუროთ ის. ასე რომ დაწერე კომენტარებში, რა ავტომობილი გყავს და რომელ წლიანი. ჩვენ კი გეტყვით, თუ რის გაკეთება შეგვიძლია თქვენ ავტომობილზე. და თუ ფიქრობ, რომ შენს მეგობარს ჩვენი დახმარება ჭირდება, ახლავე გაუგზავნე ეს ვიდეო, რომ რამე შეცდომა არ დაუშვას. და შენ თუ კომფორტის მოყვარული ადამიანი ხარ, გამოიწერე ეს გვერდი და ძალიან მაგარ რაღაცეებს შემოგთავაზებ ყოველთვის. მაგრამ მაინც.